განა წინ აღუდგნენ ამ უკანონობას. განა ერთობით წარდგენ მის წინააღმდეგ და განა ის თქვეს, რომ ეს დაუშვებელია, ეს უკანონობა არის, ჩვენ ამას როგორ შევეგუებით. არამედ მიიტაცა რამან სამეფო ტახტი, დაიწყო რაღაცა ნაწილმა ადამიანებისა მასთან მისვლა და მრიქმნელობით და ირფერობით შეეცადნენ, რომ მისი ტახტი განემტკიცებინათ, მაგრამ სამაგიეროდ თვითონაც მიეღოთ გარკვეული თანამდებობები. ანუ ეს არის ფაქტობრივად, როგორც აღნიშნეს, გულის დაავადებული, სულიერად დაავადებული მდგომარეობა. და როგორ ცდილობდნენ მუდმივად და დღესაც როგორ ცდილობენ ადამიანები, რომ ის, ვისაც ძალაუფლება გააჩნია, როგორ დაუახლოვდნენ ასეთ ადამიანებს პირფერობით, ლიქმნელობით, ქებით, ხოთბის შესხმით, იმისთვის, რომ მიიღონ გარკვეული ბენეფიტები, ასე ვთქვათ, რაღაცა სარგებელი, თანამდებობრივი თვალსაზრისით თუ ასე შემდეგ. ეს ჩვენ ვიცით, რომ სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების რაღაცა ნაწილი ამითაც დიდად არის დაავადებული.